Уважаемые дамы и господа, ოკუპაციის ქვეშ არის რუსეთი. ახალი და ძველი ახალი მოთამაშეები ქართულ პოლიტიკაში. დანიშნულ ოპოზიციად მიჩნეული გიორგი კახარია, გუგინის პროექტად წოდებული ლევან ვასაძე. რა ჩაიფიქრა ქართულმა ოცნებამ და როგორ განვითარდება მოვლენები? არის თუ არა მედია საზოგადოების პარტნიორი მაშინ, როცა ქვეყანას ჰიბრიდულ საფრთხეებთან გამკლავება უწევს. მე გთავაზობთ ჩემს სუბიექტურ აზრს. კვირას 23 საათზე. კონტექსტი. ირაკლი დაბლიაშვილთან ერთად. ედიტორიალის პირველ ნაწილში ვთქვი და დავაანონსე, ამ ძალიან საინტერესო ინტერვიუმდე ვთქვი და დავაანონსე, რომ ვასაძეზეს ვისაუბრებ. მეთქი და ვიდაინდან შერჩით ახლა ეკრანს, გთხოვთ კიდევ ცოტა ხანი გამიძლოთ, ესე რომ ამბობენ ხოლმე გამიძლოთ. როგორ გონიათ, სად იყო ეს ფსევდორაინდიკაცი საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს, სად ბრძანდებოდა ბატონი ვასაძე? ის კადრი არ აგვაქვს, გულწრფელად გეტყვით, გვაქვს უბრალოდ, მაგრამ იმდენად უხარისხოა, რომ აღარ გამოვიტანეთ ეკრანზე. სად ბრძანდებოდა ეს დუგინის პარტნიორი კაცი? ვიცი რომ იცით და ამიტომ აღარ დაგღლით ახლა ვასაძის და დუგინის კრიტიკით, ისედაც ცხადია, ვინ რაც წარმოადგენს ამ სინამდვილეში, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ბევრმა თქვენგანმა არ იცის სად იყო ვასაძე. დუგინთან შეხვედრამდე ერთი დღით ადრე 2021 წლის 25 მაისს, 26 მაისამდე 2 და მოსკოვში გაფრენამდე 4-5 საათით ადრე სად იყო და საზოგადოებრივ მაუწყებელში ბრძანდებოდა ბატონი ვასაძე და მან საკუთარი მარგალიტები, ესე რომ ამბობენ ხოლმე საზოგადოებრივი მაუწყებლის, თქვენ რომ უნდა იყოთ, თქვენი რომ უნდა იყოს იმ ტელევიზიის საშუალებით საზოგადოებას გაუზიარა. ეხლა ვნახოთ კოლაჟი რა ილაპარაკა ბატონმა ვასაძემ 25 მაისს დამოუკიდებლობის დღემდე 2 საათით ადრე ჩვენი რომ უნდა იყოს იმ ტელევიზიის ეთერიდან. თქვენ ბევრი ისაუბრეთ ასე ვთქვათ დანიელსონის თუ შარლ მიშელის დოკუმენტის ვთქვათ მიერ სუვერენიტეტის წართმევაზე. ჩვენ ხომ ეს სუვერენიტეტი გარკვეული თვალსაზრისით მაშინ დავთმეთ, როცა ვთქვით, რომ რაღაცა ჩვენი საგარეო ორიენტირი გვაქვს. ის ინსტრუმენტები, რომელიც ჩვენ ასე ვთქვათ ავირჩიეთ, ხო? რაღაცა სხვადასხვა ფორმით, ზოგი დავეთანხმეთ, ზოგი პირდაპირ დავეთანხმეთ, ზოგი ირიბად დავეთანხმეთ და ასე შემდეგ. ის ინსტრუმენტები, რომელიც ავირჩიეთ, რამდენად სწორი ინსტრუმენტებია იმ მიზნების მისაღწევად, რომელიც გვაქვს თქვენი შეფასებით. იცით, სანამ ამ კითხვაზე პასუხს გაგცემდეთ, გიორგი, მე დავსვამდი ასეთ კონტრშეკითხვას. ჩვენ ავირჩიეთ კი, თუ დაგვაძალეს მისი არჩევა, თუ რაღაცნაირად ისე გაგვითამაშეს, რომ გვათქმევინეს, ან მოგვაჩვენეს, თითქოს ეს ჩვენი არჩეული ინსტრუმენტია. მრავალ პოლუსიან სამყაროში, რომელიც უკვე ჩამოყალიბდა, აღარ არის ერთი ჟანდარმის სამყარო, ესმისას ვიღაცას თუ არა და სულ უფრო და უფრო აღარ იქნება. ეს ცენტრები ძალისა, ესენი ერთმანეთთან ყოველთვის არ აწარმოებენ პირდაპირ ომებს. ისინი აუცილებლად დემონსტრატიულად გაულახავენ ერთმანეთს გოშიებს და ვასალებს, ის რაც მოგვივიდა ჩვენ 2008 წელს. და ამიტომ, როდესაც შენ ფსონს ერთ-ერთზე და ამბობ, მე ვარ ამის მონა და რასაც მეტყვის, იმას გავაკეთებ. უბრალოდ იცოდე რა, რომ გაილახები დემონსტრატიულად იმისთვის, რომ დაანახონ, რომ ეგრე არ არის მთლად საქმე. თვით ისრაელიც კი აღარ დებს ფსონს მარტო შეერთებულ შტატებზე. ისინიც კი ცდილობენ დაბალანსებას და არ დამოკიდებულებას მხოლოდ ერთ ოკეანის გადაღმა პარტნიორზე და ჩვენ რა დაგვემართ. ჩვენი მიზანი არის ერთი, ხელისუფლების შეცვლა და ქვეყნის სათავეში მოსვლა, რათა ქვეყანა გადავარჩინო. პირდაპირ მნიშვნელობით ბოდავს უკლებლივ ყველა პასუხში ბატონი ვასაძე. და ჩემი აზრით მართლა ძალიან საინტერესო კოლაჟი შემოგთავაზეთ ახლა ჩვენ. და საინტერესო არა მხოლოდ იმიტომ ეს კოლაჟი, რაც ზედაპირზე დევს, არამედ იმიტომაც, რომ პირველმა არხმა, საზოგადოებრივმა მაუწყებელმა, რომელსაც გარანტირებული ბევრი მილიონი აქვს ყოველწლიურად, ამ ანტისახელმწიფოებრივ პერსონაჟს
პერსონაჟის აზრები დამოუკიდებლობის დღემდე 2 საათით ადრე შემოგვთავაზა. მე უბრალოდ შეგახსენებთ, ვისი პარტნიორია ბატონი ვასაძე. ახლა ვნახოთ კიდევ ერთი ვიდეო, რომელიც ჩვენ არ ვთარგმნეთ, უბრალოდ ვთარგმნეთ, მაგრამ ხმა არ დავადეთ. აქ დუგინის ხმაც უნდა ისმოდეს და გვერდზე მისდევს ტიტრები. მოკლედ ვნახოთ ვასაძის პარტნიორის რამდენიმე მოსაზრება ჩვენს ეთერში. Какой должна стать современная Грузия? Куда ей идти? Какова ее идентичность? Как относиться к движению Левана Васадзе нам, русским? Здесь надо учитывать много факторов. Позитивно то, что Эри выступает за православную идентичность Грузии, за возврат к нормам традиционного общества, защищает традиционную семью, резко противостоит глобализму и ультралиберализму, категорически отрицает гендерную политику и cancel culture. Но в любом случае Грузия – это ключ ко всему Закавказью. Если Россия хочет решить свои геополитические противоречия в этом жизненно важном регионе, что исключено при однозначно прозападном политике, но теоретически возможно, хотя ох, как непросто при истинном национальном лидере, надо присмотреться к фигуре Васадзе и к движению Эри внимательно. დუგინის ბოდავს ხადია. ახლა მე ვეკითხები საზოგადოებრივი მაუწყებლის უკლებრივ ყველა პასუხისგებლიან თანამშრომელს და პრინციპში უფრო ფართოდაც ვეკითხები ყველას, თქვენს გეკითხებით, არის თუ არა ვასაძის აი ამ დუგინის პარტნიორის გამოჩენა ეკრანზე ჰიბრიდული ომის ნაწილი. და თუნდაც უნებურად ამ შემთხვევაში იქცა თუ არა პირველი არხის ცისფერი ეკრანი ჰიბრიდული ომის იარაღად ჩვენი სახელმწიფოს წინააღმდეგ იმ პირველი არხისა, რომელსაც კვლავ ვიმეორებ, ბევრი მილიონი აქვს. ჯერ ამ კითხვას თავადაც უპასუხებთ, მე კი ასე გავაგრძელებ. რაოდენ სამწუხარო მოსასმენიც არ უნდა იყოს ბევრი ჩემი კოლეგისათვის, არხის არსს აფუჭებს სწორედ ამგვარი პროდუგინისტური და პროვასაძისტური პროდუქტები. რუსული და პრორუსული აზრების ტირაჟირება, გზავნილები, რომლებიც წყალში კარგავს ერთ შემთხვევაში მაგალითად ნინო ზაუტაშვილის მართლა არაჩვეულებრივ გადაცემას რეალური სივრცე, ან მეორე შემთხვევაში ირაკლი აფსანძის კარგ ინტერვიუს რომელიმე საჯარო პირთან. აგრეთვე კარგ სიუჟეტებს მომზადებულებს ცალკეული ტელეჟურნალისტების მიერ. კოლეგებო, მეგობრებო, მოდით ერთად გავიაზროთ რეალურად რა მოხდა თქვენს ეთერში 25 მაისის საღამოს 25 მაის პირველი არხის ეთერში დამოუკიდებლობის დღემდე 2-3 საათით ადრე. პირველ არხზე ამ კონკრეტული გადაცემის შემოქმედებითი ჯგუფის წევრებმა იფიქრეს და მოიფიქრეს, რომ დამოუკიდებლობის დღემდე 2 საათით ადრე ესაუბრათ არა სხვა რომელიმე აქტუალურ თემაზე, მაგალითად ნამახვარ ხესზე ან დამოუკიდებლობის 103 წლისთავზე დემოკრატიულ რესპუბლიკაზე, არამედ სხვა ამბავი მოეთხროთ თქვენთვის, საზოგადოებისათვის უფრო სუსტი რო ვიყო და სამწუხაროდ ეს მოსათხრობი ამბავი ირიბადაც თუ ოდნავადაც არ მიუკავშირეს დამოუკიდებლობის ხსენებულ დღეს. მათ მედია ჩხუბებით გათანგულ ერთგულ თუ არაერთგულ მაყურებელს, რომელიმე ისტორიკოსის, ფილოსოფოსის, სოციოლოგის, თუნდაც პოლიტიკოსის ან საეკლესიო პირის მოსაზრებები კი არ შესთავაზეს ხსენებულ 26 მაისთან დაკავშირებით 26 მაისის კონტექსტში, არამედ ამ 26 მაისის მტრის ვასაძის მოსაზრებები შესთავაზეს ფართო აუდიტორიას, საზოგადოებას. ვასაძე იყო ეთერში პირი, რომელზეც აპრიორი ვიცით და მათაც იცოდნენ, ანუ ბატონმა გვიმრაძემაც იცოდა, რას იტყოდა ეს პატიცემული ბრჭყალებში რაინდი. საქართველოს არ უნდა კონდეს დასავლური კურსი იტყოდა ამას, საქართველოს შეუგნებელი არჩევანი გააკეთა დასავლეთისკენ, საქართველოს ამ არჩევანით დაკარგული აქვს სუვერენიტეტი, ეს კითხვაში იყო სხვათა შორის ბატონი გვიმრაძისა. ნატო არის არა მიზანი, არამედ ინსტრუმენტი, რომელიც ამასთან არ მუშაობს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამასთან და ესეც უაღრესად საყურადღებოა, ალბათ უფრო საყურადღებოც კი არის წამყვანს ბატონ გვიმრაძეს ერთხელაც არ
არ უკამათია ბატონო ვასაძესთან ყველასთან კამათობს ხოლმე ხშირად კითხვა არ შეუბრუნებია ერთხელაც არ გამოუთქვამს საპირისპირო აზრი თავს უქნევდა ძირითადად თითქოს ეთანხმებოდა თითქოს კი არა ჩანს მართლა ეთანხმებოდა და ეს ძალიან სამწუხაროა აი ამ კონტექსტში თუ ვისაუბრებთ ვერაფერი ბედენაა ვერაფერი არგუმენტია მოსაზრება იმის თაობაზე რომ პირველი არხი თურმე კერძო მაუწყებლებისაგან განსხვავებით ჭრელია და საზოგადოების ყველა სეგმენტზე მუშაობს ეს არის ალბათ ოფიციალური პასუხი მაუწყებლისა დუგინიზმების ფრქვევა არა არც პლურალიზმი და არც განსხვავებული აზრის ტირაჟირება ეს არ მიწყიდოთ ახლა და მართლა გეუბნებით ამას არის ჰიბრიდული ომი დიახ ჰიბრიდული ომი საქართველოს წინააღმდეგ და როგორც ჩანს გასიგრძე განებული არ აგაქვთ უმრავლესობას რა ეპოქაში ცხოვრობ და როგორ ქვეყანაში ვცხოვრობ. წუხვარ ამ შემთხვევაში არა ზოგადად პირველი არხი მაინც უნდა დავინდო, მათ შორის მისი გენერალური დირექტორიც უნდა დავინდო, ხელმძღვანელიც არაბეთ და სხვაებიც უნდა დავინდო, მაგრამ ეს გადაცემა კი ნამდვილად წარმოჩინდა ჰიბრიდული ომის იარაღად და ეს ძალიან სამწუხაროა. ეს იყო ჩემი მეორე ედიტორიალი უაღრესად საინტერესო ინტერვიუს შემდეგ, რომელიც ამჯერად ანუ ედიტორიალი ეხებოდა ვასაძეს და არა მხოლოდ ვასაძეს ჩვენ ეს ქვეყანა ეს საზოგადოება ბუნებრივია გადაურჩება პირდაპირ თუ ირიბ პრორუსებს ანუ პირებს რომლებიც ქვეყანას ჩრდილოეთისკენ პირდაპირ თუ ირიბად მიაქანებენ მე ირაკლი დაბლიაშვილი ვარ ერთი კვირით გემშვიდობებით ნახვამდის